მრავალი შემოთავაზება რაღაცა თანამდებობის დაკავების, მაგრამ გიტმა საყვარელმა ბატონმა რეზო ჩხეიძე ჯარისკაცის მამის სახით შექმნა მსოფლიოს მამა. დიდი რიცხვების მქონე ადამიანი, თავისუფლებისათვის ბრძოლის კამპეინი. ჯარისკაცის მამის შექმნიდან ნახევარი საუკუნე გავიდა. საქართველოს სერიოზულ წარმატებებს მიაღწია პოლიტიკისა და კულტურის სფეროებში, მედიცინასა და სპორტში. ჯარისკაცის მამას გაახარებდა ყველა ამ წარმატების ნახვა. მაგრამ ის გაკვირებული დარჩებოდა იმით, რომ ხელისუფლებასა და ქართველ ხალხს შორის ხირჩ ჩატეხილობა. ჩინოვნიკების ახალი თაობის ნაწილს არ აინტერესებს საკუთარი ხალხის გულის ტკივილი. ისინი გაუცხოებულნი არიან ქართული საზოგადოებისგან. ჯარისკაცის მამა ძალიან გაბრაზდებოდა იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლების ნაწილმა დაკარგა პოლიტიკური სტეორიული მეხსიერება. ჯარისკაცის მამა არ დაუშვებდა ნეპოტიზმის ფართოდ გავრცელებას, რომელიც ეკუთვნება ჩვენი ხალხის კეთილმომავალს და სწორი გზის ცვლას. ჯარისკაცის მამა საჭიდაო არენაზე დაამარცხებდა ჩვენი რესპუბლიკის იმ ვაი პოლიტიკოსებს და მათ მიმდევრებს, რომლებიც 9 წლის განმავლობაში ცდილობდნენ ქართული საზოგადოების გადაკეთებას და დაშლას. ჯარისკაცის მამა გაკვირვებული იქნებოდა იმით, რომ მომუშევართა რაოდენობამ სამუშაოს მქონე ადამიანების რაოდენობას გადააჭარბა. ჩვენ ქართული კონგრესის მონაწილეები დღეს შევიკრიბეთ იმისათვის, რომ გონივრული კონსტრუქციული იდეების ხელისუფლების ჯანსაღ ნაწილ თემსაც ვემსახუროთ ქართველი ხალხის ინტერესებს. რა უფლებით გრიალებთ და ჯანმრთელობთ? თუ გრძნობ ტავას გამსხვისებელს მკლავი ძირში რომ გახმება ქართველი, ტავას როგორ დაგიწყებდნენ მათქმევინე საუფლო და სათემოდ, დედა იმის დამვიწყებელ ზღვალზე დედა გეტირება ქართველო. ცრა ტყუით, არ ცრა შხამით, თუ მილითად შეგიძლია დამთელო, ისე მომკა. სხვამ რომ მაინც არ გაიგოს, შენ რომ მომკა ქართველო. ქართლის ციხე ვარ მგლის ფერილი, ამოსიდული გიდგორს. შვიდ პირად მაკრავს ხრუბელი გველი მილოკავს ლიბოსა. ვერაით მსწოთი სოფელი ფეხებზე დამიკიდოს. ხმალი მომეცით სამკლავე, ფარიციქ სადმე იდოსა. ამოვა, ქშეით ამოვწო სისხლით დაფერილ მინდორსა. მოყვარეს მოყვრის მიუსღო მტერმა რომ სამტროს ჯიდოსა, მერე ჩამიქრეს ნათელი მზე წითლად დამებინდოსა. რა გითხრათ, არით გაგახაროთ? აა, ერთი კიდევ ახალი წელიწადი. რამელოცო ჩვენს თავს ქართველმო. ნუ თუ ისევ ძვილებრად თავი უნდა დაიკრათ და მოგახსენოთ, შემოვდგი ფეხი, წყალობდეთ ღმერთი. სულ წყალობა ღვთისა და წყალობა ღვთისა ერთხელ ჩვენ თვითონაც მივდგეთ, მოვდგეთ. ერთხელ ჩვენ თვითონაც თითი გაოცნათ. წყალობა ღვთისა კარგია, მაგრამ რა ქნას მარტო წყალობა? თუ ღვთის მიერ ნაწყალობებს თვითონ ადამიანი არ ასწლავს, არ არწყავს, არ უვლის, არ პატრონობს. ღმერთმა რა წყალობა იყო, უკვე მოიგო ჩვენზე დანარჩენი თქვენი ცით და თქვენმა კაცობამაო. ჩვენ პირდაპირ ვამბობთ, უნდა დამთავრდეს დაპირისპირების დრო და დაიწყოს სოლიდარული მოქმედება სამშობლოს გადარჩენისათვის. ჩვენ გვჭირდება დიდი ერთობა მომავალი საქართველოსათვის. გაუმარჯოს ქართველი ხალხის დიდ მომავალს.